გასულ ხუთშაბათს ჩვენ დავაანონსეთ კიდე და ვაჩვენეთ ჩვენს ეთერში საოცარი აღმოჩენა, რომელიც მოხდა ჭიათურაში, ბონდის მღვიმეში. 10,000 წლის წინანდელი სამარხი აღმოაჩინეს არქეოლოგებმა. ეს არის მართლაც სენსაციური აღმოჩენა, იმიტომ რომ ასეთი სამარხის აღმოჩენა არის მეორე საქართველოში და რა თქმა უნდა ეს გვაძლევს ძალიან დიდ ინფორმაციას, ძალიან მოკლედ რო თქვა, ერთი ის არის რომ პირველი სამარხი რომელიც არის აღმოჩენილი აი ამ იქვე ახლოს, მისი გენეტიკური ანალიზი გადასტურდა რომ დასავლეთ ევროპელები არიან 4 გენეტიკური ხაზით წარმოდგენილები და ერთ-ერთი არის სამხრეთ კავკასიური, ანუ საქართველოსა ცხოვრები ადამიანი და ეხლა უკვე იწყება მეორე ამ ჩონჩხის აღმოჩენის კვლევა. ჩვენი სტუმარი არის ამ აღმოჩენის ავტორი, ასე რომ ვთქვათ, ბატონი ნიკა თუშაბრამიშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით. კარგია, უკვე სტუდიაში ვართ, ეხლა სტუდიაში განვაგრძობ საუბარს. ხუთშაბათს იწყებით მის ამოღებას, თუ უკვე ამოიღეთ და თუ არის უკვე რაიმე სიახლე, ვიცი რომ ძალიან მეცნიერებისთვის ძალიან ახლო, არაფერს ნიშნავს ერთი კვირა. მაგრამ როგორ არის შენახული თუ ის მაინც გამოჩნდა? პირველ რიგში მოგესალმებით და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ თუ ყველას ჩემი მოწვევისთვის და საერთოდ ამ საკითხის დაინტერესებისთვის, რა თქმა უნდა. ამოვიღეთ უკვე, უკვე ამოვიღეთ ეს ჩონჩხი, გადავეცით ადგილობრივ მუზეუმს, იმიტომ რომ ეს არის იმ რეგულაციების მიხედვით, გაკეთდა იმ რეგულაციების მიხედვით, რომელიც მოქმედებს ჩვენთან. შემდგომში მოხდება მისი შესწავლა მრავალმხრივი, როგორც ესე ვთქვა, აგებულებას შეისწავლიან, ასევე შემდგომში მოხდება უკვე გენეტიკური კვლევა და ასე შემდეგ. თუ შეიძლება ესეთ რამეს ზოგადად რო წარმოგიდგინოთ სურათი, მე სენსაციას უფრო დავარტყმებდი ზოგადად ამ რეგიონს, იმიტომ რომ და ამ რეგიონში აღმოჩენილ ძალიან ბევრ ძეგლს. იმიტომ რომ ვიცით რომ საქართველოს ზოგადად ყოველთვის იყო გზაჯვარედინი და ისევე როგორც დღესაც გზაჯვარედინი წარმოადგენს და იმ თავითვე იყო გზაჯვარედინი ადამიანის გაჩენის თანავე. მაგრამ აი გზაჯვარედინზე ზემოიმერეთი კიდევ ხალკი განსაკუთრებულ ადგილს იკავებს და აქ არის უამრავი ძეგლი აღმოჩენილი, რომელიც თითოეული მათგანი იმსახურებს ყურადღებას, ძალიან დიდ ყურადღებას და დაუმსახურებია კიდევაც, მაგრამ არის რაღაცა ძეგლების რაღაცა ნაწილი, რომელსაც სათანადო ყურადღება საერთაშორისო აღიარების თვალსაზრისით სხვადასხვა მიზეზების გამო, ნუ ხდება ხოლმე ესე, ცოტა ნაკლებად ქონდა, მაგრამ ბონდის ღვიმე იმით არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ძალიან ბევრი რამ სწორედ აი ის ფაქტები, რომლებიც დადასტურებული არის ამ რეგიონში, აი აქ არის ამ ღვიმეში არის წარმოდგენილი. მაგალითად, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ზოგადად აი ნიანდერტალელების თანამედროვე ადამიანების ჩანაცვლება. ჩვენ გვაქვს ფოტოები ნიანდერტალელი ადამიანის სამუშაო და იარაღების, თუ შეიძლება თქვენ გამომიგზავნეთ, აი მაყურებელს რო უთხრათ, სანამ ჰომო საპიენსი შემოდის, ანუ ჩვენი უშუალო წინაპარი შემოდის აფრიკიდან, აქ ცხოვრობს კავკასიაში, ცხოვრობს ნიანდერტალელი, რომლის მეგონი 5%-ის გვაქვს, ხო, ჰომო საპიენსი? დიახ, 5%-ამდე გვაქვს. ანუ ბონდის მღვიმეში ცხოვრობს ნიანდერტალელი, ხო? ბონდის მღვიმეში ჯერჯერობით რაც დაბადგინეთ, ცხოვრობს ნიანდერტალელი და შემდგომ ჰომო საპიენსიც, მაგრამ რა არის ისეთ მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა იმას ოპტიმალურად, რეგიონს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. იმიტომ რომ პარალელურად ეს მღვიმეები ერთმანეთისგან დაშორებულები არიან 2 კილომეტრით პარალელურ ხეობებში მდებარეობენ. ზოგი ცოტა მოშორებით. ძუძუანა ამაშებს დაშორებული. ძუძუანა პირდაპირი ხაზით ხეობა არის 2 კილომეტრში, მაგრამ პირდაპირი ხაზით არის 6 კილომეტრი. ამაზე მეტი არ არის, მაგრამ ნუ აბსოლუტურად იდენტური. ეხლა მაყურებელს რო უთხრათ ძუძუანა რატომ ვიკითხე, იმიტომ რომ ძუძუანაში არის აღმოჩენილი ყველაზე ძველი ქსოვილი, ასე რომ ვთქვა, სოფლიოში, ეს დადასტურებულია მეცნიერულად, ეს ჩვენ ავიგონებთ და ასევე არის აღმოჩენილი ბონდში იგივე, ეს არის დაახლოებით 95,000 წლის წინ. ბატონო, და ეს იყო აღმოჩენა 2007 წლის, რომელიც გამოქვეყნებულია 2008 წელს. და ეს პირიქით ამაგრებს ერთმანეთის პოზიციას და თვითონ რეგიონში, საერთოდ ჩვენს ქვეყანაში, ამ ტერიტორიაზე უფრო სწორედ, მიმდინარე პროცესების მნიშვნელობას. და კიდევ რა არის მნიშვნელოვანი, აქვე მდებარეობს ესეთი მღვიმე ორთვალაკლდე, სადაც ჩვენ მუშაობთ ძალიან დიდი ხანია, ჯერ დავიწყეთ ჰარვარდის უნივერსიტეტთან, ისრაელის ჰიბრის უნივერსიტეტთან და ეხლა კონექტიკუტის უნივერსიტეტთან და მაქს პლანკის ინსტიტუტთან ვაგრძელებთ მუშაობას და
აი იმ ღვიმეში აღმოჩნდა რომ გენომები რომლებიც აქამდე ყველა ინფორმაციაში რომელიც ესე ადვილად ხელმისაწვდომია თქვათ ვიკიპედიით თუ რა ვიცი Google-ით თუ ასე შემდეგ ყველგან აღნიშნულია თითქოს აი 45000 წლის წინ მოხდა დასახლება თანამედროვე ადამიანებით ანუ Homo sapiens-ზე ჩვენ აი ეს sedimentary გენები ანუ ფენებში გაბნეული და შემორჩენილი გენომების მიხედვით დღევანდელი მონაცემით და უკვე აი მალე დასრულდება ეს პრაქტიკულად უკვე დასრულებულია სტატია ჩვენთან არის ყველაზე ადრეული Homo sapiens-ის ნაშთები ევროპასა და დასავლეთ აზიაში ეს არის დაახლოებით 48000 წელი ოდნა უფრო გვიანდელი არის დენისოვის ცნობილ ღვიმეში თუ ალბათ დენისოვი ადამიანის შესახებ ხსმენიათ და ასევე არის ბულგარეთში და ჩეხეთში ეს არის მაყურებელს უთხრა დენისოველი ადამიანი ვინ არის ეს არის კიდევ ერთი სახეობა რომელიც არ არის თქვა Homo sapiens-ი ხო თუ სწორად ვარ ჰიბრიდია ჰიბრიდია ასე საოცრებები ხდება და თან აი რასაც ბატონ ნიკაოს მაყურებელმა რომ კარგად გაიაზროს აზიას საუბარი რომ როდესაც შემოდის ადამიანი აფრიკიდან Homo sapiens-ი აუცილებლად გადის კავკასიას და აუცილებლად გადის ჭიათურას. ეს არის რაღაცა საოცრება, მართლა ეფიქტურო. რაღაცა ეპოქიდან, რაღაცა ეპოქიდან აუცილებლად გადის ჭიათურას და Homo erectus-ებიც ახლობდნენ ამავე ტერიტორიაზე. იმიტომ რომ ჩვენ პარალელურად აი ეს ფოტოები ალბათ გააკეთეთ თქვენ ან შეიძლება თუ მოგაწოდოთ მე ზოგად ინფორმაციისთვის თვითონ ეს რეგიონი არის ძალიან დიდარი ნედლეულით, ანუ იმ ნედლეულით, რომელითაც მზადდებოდა კარგი ხარისხის ქვის იარაღი. ყველაფერზე აკეთებდნენ ადამიანები იარაღს, ქვა და ასე შემდეგ, მაგრამ კაჯის საბადოებია და აი ზუსტად კაჯის საბადოებზეც, სადაც ადრე ცხოვრობდნენ ადამიანები, აიქაც წარმართეთ სამუშაოები. უკანასკნელი აღმოჩენის საფუძველზე ჰიპოთეტურად რო ვთქვა ფაქტები ვინაიდან ჯერ შეიძლება მზად არ ქონეს, აი რა ხდებოდა დაახლოებით 10000 წლის წინ იქ სადაც ახლა ეს ადამიანი ეს არის ჩემი ძალიან ისეთი წინასწარული ხედვა და მე რა თქმა უნდა ვეთანხმები ყველა მეცნიერს რომელსაც ის დასკვნები აქვს გამოტანილი და დადებული უკვე რომელიც უკვე არსებობს მაგრამ ჩემთვის ეს აღმოჩენა იმიტომ არის მნიშვნელოვანი თქვა და დავარქვათ სენსაციური ოღონდ იმ აღმოჩენებთან ერთად რომლებიც მოხდარა და თუნდაც კოტიას კლდეში თუნდაც ზუზუანაში იმიტომ რომ ზუზუანას ყველაფერს იმეორებს ეს ღვინი საქმე იმაშია რომ ის სამარხი რომელიც დათარიღებული არის 9700 წლით აი პრაქტიკულად ისეთივე სამარხი არის ახლა ის ჩვენთან და თანხლები ესე ვთქვათ არტეფაქტებიდან გვაქვს გვიან ნეოლითური ცული ეს არ ნიშნავს რომ ნეოლითია ეს შეიძლება ნიშნავდეს რომ შეიძლება იყოს უფრო მოგვიანავე პოთის იმიტომ რომ ისევე როგორც თქვა ძველი ნივთი ეს არ ხდება ხო რაღაცა წლების განმავლობაში ისევე ეს გრძელდება ეს ტრადიცია და ამიტომ დასათარიღებლად არის ძალიან კარგი კიდევ ერთხელ განსასაზღვრად და იმის ან დასადასტურებად ძველი მონაცემების ან რაღაცა კიდევ უფრო მეტი სიახლის შესატანად სქესი და ასაკი არ ვიცით იცით რა სქესი და ასაკი ვიცით უკვე განისაზღვრეს ჩვენი პალეონტოპოლოგი ნინო თავრთილაძე ძალიან კარგი სპეციალისტი და უკვე გამოცდილების მქონე რომელსაც გაიარა. და რამდენი წლის იყო გარდაცვალების? და დაახლოებით 12 10-დან 12 წლის მოზარდის მოზარდის ჩონჩხია დიახ. და შესაბამისად სქესის გარკვევა შეუძლებელია ეს მე ხდება ამ შემოყალიბებით. ბატონო ნიკა, ახსენეთ Google-ში და Wikipedia-ში იძებნებაო 45000 წლის წინანდელი ინფორმაცია. ხო, რამდენი მნიშვნელოვანია საერთაშორისო პრესის ჩართვა ამ ყველაფერში და თუნდაც ამ უნივერსიტეტების, რომ სოფლიოს გავაგებინოთ. ბატონო, რა თქმა უნდა, აუცილებელია, ჩართულები არიან უკვე დიდი ხანია, მაგრამ ამ დასკვნამდე მისასვლელად არის ძალიან დიდი გზა გასავლელი მზადდება ყველაზე ესეთ მაღალი რეიტინგული ჟურნალისტის სტატიები და მე ალბათ იქაც გაჟღერდება და რაც თავარია მე მინდა გამოხატო რა თქმა უნდა ჩემი ძალიან დიდი მადლობა აი საერთაშორისო გუნდის მიმართ რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა პრაქტიკულად აი დაიხმარნენ ჩვენს უნივერსიტეტს ილიას უნივერსიტეტს კონკრეტულად აი საზაფხულო საველე არქეოლოგიური პრაქტიკის ჩატარებაში
უამრავი ქვეყნიდან იყვნენ და აქ არიან ჯერჯერობით, ეს არის რა ვიცი, ავსტრალია, კანადა, იაპონია, ამერიკელები, ინგლისელები, შვედები, რა ვიცი, ძალიან ბევრი არიან და ამ ჯგუფს ხელმძღვანელობს არაჩვეულებრივი სპეციალისტი და ეს საზაფხულო სკოლა დიდ ბრიტანეთში არის უკვე ამოქმედებული, სხვადასხვა ადგილას, ანუ იქ არის დაფუძნებული და წელს ამდენიმე წელს გადავწყვიტეთ, რომ აქაც დაიწყო და დაგვეწყო, მაგრამ კოვიდმა და სხვადასხვა პირობებმა შეგვიშალეს ხელი და აი წელს გადავდგით პირველი ნაბიჯი და რუბერტ ბერტუისლი არის ესეთი ლესტერის უნივერსიტეტის სპეციალისტი, თავი დავანებოთ არაჩვეულებრივი ადამიანები და მისი არაჩვეულებრივი გუნდი და ასევე მოყარულები, რა თქმა უნდა, სტუდენტები და რა ვიცი, მოკლედ ფერმი. მე მინდა ახლა ცოტა სხვა ეპოქასაც შევეხოთ, გარდა ამ აღმოჩენისა, ვიცი რომ ძალიან საინტერესო კვლევები გაქვთ გონიოსთან, იქ იყო კუნძული, რომელიც არის ახლა ჩაძირული და ბატონმა ნიკამ იმუშავა ჩაძირულ კუნძულზე, წყალქვეშა არქეოლოგიით, ასე რომ ვთქვათ, აღმოჩენილია ეს არტეფაქტები და ეს არის უკვე არგონავტების პერიოდი, რომელსაც მე დოკუმენტურ ფილმს ვაკეთებ და იმიტომ ვიცი, იმიტომ რომ სექტემბერში ერთად ვაპირებ წავიდეთ და იმ კუნძულიდან ამოღებული ნივთები ვნახო მე მერე უკვე თან ჩემი თვალით. თუ შეიძლება ამაზეც გითხარით ორი-ორ სიტყვით, რას გვეუბნება ეს აღმოჩენა და როგორ გიხვით, რომ იქ იყო კუნძული და აი როგორ რა იპოვეთ ეს საფრთხე? პრაქტიკულად ეს კუნძულიც, ესე როგორც კუნძულის ფორმით, ამ სახით არ იყო აღმოჩენილი, მაგრამ იცოდნენ, რომ რაღაცა თავთხელი ადგილია და მისი ზედაპირიდან მებადურები იღებდნენ ხოლმე გარკვეულ ნივთებს. მე დამინტერესდი ისევ და ისევ ძველი ქვის ხანის გამო, იმიტომ რომ კოლხეთის დაბლობზე ისეთი მოულოდნელი ჩემთვის ნივთი ვიპოვე, ძალიან ძველი ახომარიქთვისთვის, რომ რა ნივთი იყო? ეს არის ძველი ხელცული. და ამიტომ უფრო მეტად დამინტერესდი ამ დათბობაციების ციკლები და ასე შემდეგ და ჩემი უნივერსიტეტის წყალობით მოგვეცა საშუალება, რომ წავსულიყავით აი ზუსტად იმ თავთხელ ადგილას, ყავს გემი, ყავს წყალქვეშა სკანერი და ასე შემდეგ და ასევე ყვითავებით წავიყვანე და იმ ადგილას წავედით, იმიტომ რომ ეს არის ვულკანური ქანებია, თქვენ ყველა კარგად იცით, გონიო სარფი, ეს არის კლდოვანი მხარეა, ხო? ისევ პეტრადან მოყოლებული, პეტრას სახელწოდება თქვენ კიდემ მოდის. და სწორედ აი იმ ადგილას სუ ორი დღე ვიყავით პრაქტიკულად ექსპედიციაში, ერთი ღამე გემზე და მივადექით ზუსტად იმ კუნძულს და სკანერით მოუსინჯეთ, ესე იგი პროფილები გავაკეთეთ, აღმოჩნდა ზედაპირი 900-800 მეტრზე, ყველაზე ღრმა ადგილი არის 55 მეტრამდე არის გონიოს მხარეს და წელს აი კუნძულის წყალობით გაგანხორციელდა ძალიან დიდი პროექტი, ევროკავშირის დიდი პროექტი, უზარმაზარი 90 მეტრიანი გემი შავი ზღვის კვლევების შემოვიდა, ეს იყო უკვე გაჟღერდა სხვათა შორის ტელევიზიაში ერთ-ერთში და აპარატურით იქნა ყველაფერი პრაქტიკულად თითქმის ანაკლიდან მოყოლებული სარფამდე, უფრო ამას პროგრამული გაშიფრვა ჭირდება. ჩვენ გვაინტერესებს რა მოიარეთ, ახლა ფოტოში ვუყურებთ ჩვენ ამფორას მაგალითად. დიახ, ეს არის, ეს ამფორა არის აღმოჩენილი ადრე ამ კუნძულის თავზე, დიახ, მერე ჩვენ კერამიკა ვიპოვეთ, ხილვადობა არის აბსოლუტურად ნული და ამიტომ ჭირდება აპარატურა. და რაც თავარია, ვიპოვეთ მე და ჩემმა მეგობარმა ვიმუშავეთ და შემდეგ ჩემი კოლეგები, მეგობრები, მათ შორის ან სულხან სალაძე, ლაშა ბაქრაძე მომეხმარნენ და გამოვიგზავნეს რუკები, რომლებზეც ლაშა მოიძია, სულხანს ჰქონდა ეს უკადა იკომის მოხსენებაზე შევიტყეროთ, როცა ახსენა კუნძული, მე ვთქარი უკვე არსებობს მეთქი ნაპოვნია მეთქი და არის ეს კუნძულები დატანილი შუა საუკუნეების რუკებზე და საინტერესო ერთი ფაქტი. ერთ-ერთ ფრანგულ რუკაზე ეს კუნძული მოხსენიებული არის როგორც ტომბო დაფსიტე, ესეთ სახელწოდებით ფრანგულად, რაც ნიშნავს აფსიტე სამარს. აფსიტე მოგხსენებათ იყო მედეას ძმა, რომელიც გაედევნა იასონს და ნუ ერთ-ერთი ვერსიით იასონის მიერ იქნა მოკვლული. იქ რა თქმა უნდა სამარს არ ველოდებით, მაგრამ ნახოთ რა იქნება და დიდი მადლობა. ერთ იმასაც დავამატებდი. რატომ არის ეს საინტერესო იგივე ჩვენი პალეოლითისთვის? როცა სამ ძუძუანაზე ვთქვა, საწურბლიაზე და სხვა ამ კოტიას ყდაზე როცა არის საუბარი,
Akari, თქვა, ძუძუანა უფრო გავდა დასავლეთ ანატოლიას, ამ გარკვეული ინფორმაციის მიხედვით, უფრო ადრეულ პერიოდში და 12000 წლის შემდგომ უკვე სურათი იცვლება. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ის ზღვის დონების ცვლილების გამო შეიძლება აღმოჩნდეს ისე, რომ ეს მიგრაციული ტალღა ხმელეთით ხდებოდა ოღონდ დღევანდელი ზღვის ფსკერის გამო. უღრმესი მადლობა, მართლა საოცარი ქვეყანა გვაქვს, არ ვიცი ეს რომელი ნებისმიერ ქვეყანაა ამაყებდა ამ აღმოჩენებით, ასეთ ისტორიით, ასეთი წარსულით. Მართლაც გზაჯვარედი ვარ სოფლიოსი კაცობრიობის და კიდევ ბევრჯერ დადასტურდება ეს ევროპელები და ევროპელები. უღრმესი მადლობა, კარგად ზამთრობთ.